ახადეთ თქვენი ავტომობილის კაპოტი ისე, რომ არ დააზიანოთ საღებავი. თუ კი ჰაერის ფილტრის კორპუსს ვერ პოულობთ, ჩაიხედეთ ავტომობილის სახელმძღვანელოში. ჰაერის ფილტრი შეიძლება იყოს ძრავის დამცავის ქვეშ, ან ცალკე განთავსებულ კორპუსში. მოხსენით შესაბამისი კომპონენტები, რათა ჰაერის ფილტრი გახდეს ხელმისაწვდომი. შესაძლოა საჭირო გახდეს ძრავის საფარი ხუფის მოხსნაც. მოხსენით ჰაერის ფილტრის კორპუსის თავსახური. ამოიღეთ ძველი ფილტრი. გაითვალისწინეთ, რომ სისტემაში არ უნდა შევიდეს მტვერი და ჭუჭყი. გაასუფთავეთ ფილტრის თავსახური და კორპუსი. ჩასვით ახალი ფილტრი კორპუსში. დარწმუნდით, რომ ფილტრი კორპუსში მყარად არის მოთავსებული. დაახურეთ და დაამაგრეთ კორპუსის თავსახური. გადაამოწმეთ, სწორად არის თუ არა ჩასმული ფილტრი. არ უნდა იყოს დეფორმირებული. დარწმუნდით, რომ ჭუჭყი და მტვერი ფილტრთან ვერ შეაღწევს. დაამაგრეთ ყველა კომპონენტი და ნაწილი, რომელიც ფილტრის შეცვლამდე მოხსენით. დახურეთ კაპოტი და სულ ეს არის. თქვენი ავტომობილის ჰაერის ფილტრი გამოცვლილია. ჰაერის ფილტრის გამოცვლა რეკომენდებულია 15,000 კილომეტრის გავლის შემდეგ.